ვიცით რა არის არაჩვეულებრივი ტემბრი აქ. ადამიანის ხმასთან ყველაზე უფრო ახლოს არის. სამოცდაათში კონსერვატორიაში დავიწყე მუშაობა. 68-ში დავამთავრე. როგორ ახართ გოგოებო? კარგად, კარგად, ნორმალურად. დასარევად გამოიყურებით თქვენს ახალგაზრდულად შემართებით. კიდე მინდა რომ გაიმეოროთ. ჩემთვის მუხტია ეს. ძალიან ბევრს უშაობ რა. ეხლა მე ინსტრუმენტს ფაქტიურად სულთან ვატარებ რა. სხვაზე მივდივარ იქ მიმაკ უკრავ. სადაც არ უნდა წავიდებ, სიამოვნებს იცი რა. და მე ეხლა ჩემწლოვანებაში უკვე ფორმაში უნდა იყო რა. როდემდე არ ვიცი, მაგრამ ნუ იცი რა შეასაქმე, ჩვენი პროფესია იმის გარდა რომ ნიჭია და ბევრი მუშაობა გჭირდება, ცოტა ბედიც არის საჭირო რა. ხო და რა ვიცი, მე ვთვლი რომ მე გამიმართლა. მე ვარ დოდარ ჟვალია. 76 წლის ფალიაშვილის სახელობის სამუსიკო სკოლა ნიჭიერთა აწლედის დირექტორი და აქ ვარ კამერული ანსამბლის და კვარტეტის კათედრაზე პროფესორი და ვასწავლი კიდევ ალტს. რეპერტუარი არ არის ძალიან დიდი. ეხლა თანამედროვე კომპოზიტორები ბევრს წერენ, მაგრამ თავიდან მაინც ითვლებოდა ანსამბლის ინსტრუმენტად. და ორკესტრებში, ანსამბლებში ყოველთვის ალტი მონაწილეობდა და მე უკვე თანამედროვე ალტმა მაინც თავისი როლი ითამაშა დღევანდელ ცხოვრებაში და დღეს უკვე გახდა სოლო ინსტრუმენტიც. ისე რომ მე ძალიან მიყვარს შემი ინსტრუმენტი. და ვცდილობ ჩემ სტუდენტებსაც შევაყვარო. მოდი ელენე დაიწყოთ ახლა. ისე ცოტა მეჩვენება უხეში და ცოტა მეჩვენება ნელი. ესადე რო წინადადება მუსიკალური გამიკეთ. რიტმი. პულსი. ამ შენობის კედლებს ბევრი ცნობილი მუსიკოსი ახსოვს და მეც ამ შენობაში სწავლობდი. არაჩვეულებრივი წლები გავატარე კონსერვატორიაში. აქ არ დაუბადებულ ვარ, თორე მთელი ჩემი ცხოვრება ჯერ სტუდენტობის პერიოდში აქ გავატარე და მერე უკვე კონსერვატორიის პედაგოგი და პროფესორი ვარ. ეხლა მე ვასწავლი სოლო ვიოლას, ალტს და ანსამბლის გლას კვარტეტს. და ვზდით, რაც ჩვენი ვალდებულება ახალგაზრდა მომავალ მუსიკოსებს. თუ ვინმე კვარტეტი უკრავს, სულ ყველა ჩემი სტუდენტები არიან და ვამაყობ ამით. ყველა ბავშვს თავისი ხასიათი აქვს, რაღაც ფსიქოლოგივით და საინტერესოა და სასიამოვნოა და შედეგს რო ხედავ, ეს ისეთი ბედნიერებაა, ეს გეხსნება ყოველგვარი სტრესია. სცენაზე გასვლა ყოველთვის ერთნაირად საღელვებელია. რაც უფრო დიდი ხელოვანი ხარ, მით უფრო მეტს ხედავ. იმიტომ რომ პასუხისგებლობა ძალიან დიდია. ორი ბავშვიც რო იჯდეს, იქაც უნდა პროფესიონალიზმი აჩვენო და უნდა დაუკრა მთელი გული და სული, იმიტომ რომ პუბლიკა ამას გრძნობს. ბევრჯერ ყოფილა სინათლე გათიშულა აი ამ კონცერტების დროს, ჩვენ უკრავდით მახსოვს მეათე კვარტეტს ბეთჰოვენის და ჩაქრა სინათლე. ბავშვები, სტუდენტები, ბავშვები ამოვარდნენ სანთლებით და ამ სანთლის შუქზე
და ვამთავრეთ კონცერტი. და ეს საოც არის ცხოვრება, როგორ გარბის. დარბაზში არეტეოდა ხალხი და იმას აღებდა, ზევით ფეხზე იდგა ხალხი და რა кайგზნობაა.